Sim, né? Quem lavará que é? Cachorro. Cachorro, que está cheio, mas majoritariamente. Mas a cheio, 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 mas a Ομέτσκების გამალობაში ყო დახურული მისი რეაბილიტაცია ხდება და გამოდენიმე თვეში ხდება რამდენი ხანია 7 წელი რეაბილიტაცია მიიღო არა ხდება უკვე 7 ხალხი რამე და თქვენი მაჟორიტარი ამ რაიონზე ზრუნავს არა არა თქვენზე ზრუნავს არ ჩვენზე მაგრა ეწყოა არ მოგეწყო არა ბოდიშა რა პრობლემა გაქვს შესაძლებელია გასაკმებული და იმიტომ გონია გაშოში მე გავიმე რეალობა მაგვარის კაცი მამალა Saída da casa.